შენ შეგიძლია დაიკლო ორ თვეში 5-10 კილოგრამი. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, დაიწყო თუ არა სწორი კვება, გეტყვი რომ საუკეთესო დრო იყო ზუსტად ერთი წლის წინ და ვინაიდან არ გააკეთე, საუკეთესო დრო არის ახლა. დაიღალე დიეტებით, რომლებიც არ მუშაობს. თუ წონის დაკლება გინდა კონკრეტული თარიღისთვის, მაგალითად ზაფხულისთვის, ქორწილისთვის და ასე შემდეგ, რომც დაიკლო, დიდი შანსია რომ ვერ შეინარჩუნებ. და საერთოდ, როდემდე უნდა იტრიალო წრეზე, არ დაიღალე? შენ შეგიძლია დაიკლო ორ თვეში 5-10 კილოგრამი, ისე, რომ არ იშიმშილო, არ დაკარგო ენერგია და არ მოგიწიოს სამზარეულოში საათობით ყოფნა. თათიამ ჩემთან ერთად 5 თვეში 16 კილო დაიკლო. ახლა ის არ იმალება კამერის უკან და სარკეშიც ღიმილიანად იყურება. შენ შეგიძლია იგივე და უკეთესი შედეგის დადებაც კი. თუ ერთად დავიწყებთ მუშაობას, შენ მიიღებ ინდივიდუალურ კვების გეგმას, ვიდეო გაკვეთილებს და ყოველდღიურ მხარდაჭერას მენტორისგან. ეს არ არის დიეტა, ეს არის სისტემა შენი ცხოვრების ტრანსფორმაციისთვის. მენტორობაზე ადგილები შეზღუდულია, ამიტომ მოასწარე და ჩაეწერე კონსულტაციაზე. მომწერე Instagram-ის პირადში სიტყვა გასაუბრება და დაიწყე მაშინ, როცა სხვები მხოლოდ ფიქრობენ რაღაცის დაწყებას. ისევ დიეტაზე ხარ?